გამარჯობა, დღევანდელი გადაცემის თემაა ქართული ემიგრაცია ირანში. გადაცემას გაუძღვები მე ჟურნალისტი იამა ხარაძე, პროექტის ავტორი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თია ბიჭაშვილი, მიმართულების პროდიუსერი ნათია არველაძე. მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240-91-92. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. დღევანდელი საქართველოს ფარგლებს გარეთ მცხოვრებ ქართველთა ერთ-ერთი დიდი ჯგუფი დაახლოებით 4 საუკუნეა, რაც ირანში ცხოვრობს. ეს ისტორიული თემაა, რაც დაკავშირებულია იმ პერიოდთან, როდესაც საქართველოსა და ირანს შორის არ იყო მშვიდობიანი ურთიერთობა. ეს არის მე-16-მე-17 საუკუნეები. სწორედ ამ დროს ქართლ-კახეთიდან მკვიდრი მოსახლეობა ირანის შაჰთა ბრძანებით, იძულებით გადაასახლეს სამშობლოდან. ქართველთა ნაწილი გზაში დაიღუპა, გადარჩენილები კი სხვადასხვა პროვინციაში დაასახლეს. გადასახლებულთაგან ზოგი ირანელ მოსახლეობას შეერია. პირველ ხანებში ქართველები ინარჩუნებდნენ რჯულს და ზნეჩვეულებებს, მაგრამ შემდეგ მათ იძულებით შეუცვალეს სარწმუნეობა, რამაც გარკვეულად მათი ეთნოგრაფიული ყოფაც შეცვალა. ქართველთა შთამომავლები დღესაც ცხოვრობენ ირანის სხვადასხვა კუთხეში და თავს ამ ქვეყნის ნაწილად თვლიან. მე-19 და მე-20 საუკუნის დასაწყისში და განსაკუთრებით საბჭოთა რეჟიმის პირველ 10 წლებში მრავალი რეპრესირებული ქართველი წავიდა სამშობლოდან ემიგრანტად ირანში, მათ შორის აკაკი ხოშტარია, ქველმოქმედი, ბიზნესმენი, რა ბედიეწია თავად მას და მის ოჯახს და რა მდგომარეობაშია დღეს თეირანში არსებული ქართველთა საფლავები. ამ თემაზე გვესაუბრება ირანისტი, აღმოსავლეთმცოდნე ბატონი ალექსანდრე ჭულუხაძე. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე. ჩვენ ვიდრე ამ თემებზე ვისაუბრებდეთ, ჩემთვის ცნობილია, რომ თქვენ გარკვეულ წლების მანძილზე ცხოვრობდით ირანში, იქ დაამთავრეთ მაგისტრატურა, დაიცავით სადოქტორო დისერტაცია და ძალიან კარგად იცნობთ ირანს, ამ ესეთ სპეციფიკურ ქვეყანას ჩვენთვის, ადამიანების კულტურით, მენტალობით, შეხედულებებით, ღირებულებებით და იცნობთ ქართულ ემიგრაციას, მათ შთამომავლებს, რის შესახებაც ჩვენ ინფორმაციას ვერ ფლობთ, მხოლოდ ამხოლოდ ჩვენ კავშირი გვაქვს ფერენელ ქართველებთან. მოდით, ვიდრე თანამედროვე ემიგრაციაზე ვისაუბრებდე და მათ შთამომავლებზე, დავიწყოთ მე-16-მე-17 საუკუნეებიდან იმ ქართველთა შესახებ, რომლებიც აითქვიფნენ, მოდი ასე ვთქვათ, ირანულ საზოგადოებაში. მათ დაკარგეს ენა, დაკარგეს ტრადიციები, წესჩვეულებები, მაგრამ მათმა შთამომავლებმა იციან, რომ არიან ქართველები, რომ ოდესღაც იყვნენ ქრისტიანები. ანუ არა ითქვიფნენ ისინი, საუბარია არ შექმნეს ოჯახების სხვა ეროვნების ადამიანებთან. მოდით აი ამ საკითხებით დავიწყოთ და საინტერესოა თქვენი ისტორია რა საკვირველია. მოგესალმებით ქალბატონოია, მივესალმებით ჩვენს პატივცემულოსმენელებს. ზოგადად ჩვენ საზოგადოებას მოიხსენება, რომ ქართული ემიგრაცია ძალიან ტრაგიკული ისტორია აქვს ყველა ქვეყანაში, თუნდაც რომ გავიხსენოთ მოსკოვის ქართული ემიგრაციის ბედიღბალი, ან თუნდაც საფრანგეთში ლევილის ქართული ემიგრაციის, ან სხვა ქვეყნებში ანალოგიური ბედიღბალი გაიზიარა, რა თქმა უნდა, სპარსეთში და თანამედროვე ირანში ადრე არსებულმა ემიგრაციამ. ჩვენ ირანთან გვაქვს ძალიან ღრმა ისტორიული კავშირები უხსოვარი დროიდან, რამაც განაპირობა ის, რომ ქართველთა კვალი ძალიან ბევრ რეგიონში არის შესამჩნევი ირანში, განსაკუთრებით ბოლო 400 წლის განმავლობაში. ეს არის მე-16 საუკუნის მეორე ნახევრიდან მე-18 საუკუნემდე, განსაკუთრებით როდესაც სეფიანთა დინასტია გამეფდა ირანში. მოგესალმებით, აღმოსავლეთ საქართველო უშუალოდ შედიოდა სეფიანთა გავლენის სფეროში და სეფიანთა სახელმწიფო შემადგენლობაში. შესაბამისად, სეფიანები მიმართავდნენ საჭიროების შემთხვევაში სხვადასხვა დამსჯელ ექსპედიციებს ურჩი რეგიონების დასამორჩილებლად. ასეთი რეგიონები იყო ხშირ შემთხვევაში ქართლი და კახეთი. ანუ ქართული რეგიონები ირანში. სხვაგანაც იყო ზოგჯერ არეულობა, მაგრამ ქართლი და კახეთი ძალიან ძნელი დასამორჩილებელი იყო და თვითონ ის ფაქტი, რომ შაჰ-აბას პირველმა მიიღო გადაწყვეტილება ესეთი მასშტაბური და ესეთი
ძლავრი აქცია ჩაეტარებინა ქართკახეთში და აეყარა მოსახლეობა, იმის დამადასტურებელია, რომ სხვა გადაწყვეტილება მაშინ სპარსეთში ვერ მოძებნეს. გარდა ამისა, მოგესწრებათ, სპარსეთი მაშინ მსოფლიო დონის იმპერია იყო და შესაბამისად ქართველთა გარკვეული ნაწილი, ძირითადად არისტოკრატია, რა თქმა უნდა, მილტოდა იმისაკენ, რომ გარკვეული წარმატებისათვის მიიღწია ამ იმპერიის საზღვრებში და მის დედაქალაქში, ქალაქ ისფაჰანში. ცნობილი ფაქტია, რომ ისფაჰანის დარუღები, ანუ ისფაჰანის გუბერნატორები, სატახტო ქალაქის მმართველები 150 წლის განმავლობაში იყვნენ უცილობლად ქართველები. სპარსელები სხვას არნიშნავდნენ. და თან ხდებოდა ისე, რომ ქართლის ან კახეთის მეფე იყო თბილისში ან თელავში, ხოლო მათი შვილები, უფლისწულები ძევლებად ყავდათ ისფაჰანში. და ისინი ჯერ გადიოდნენ, ჯერ იზრდებოდნენ, შემდეგ სახელმწიფო სამსახურში აგრძელებდნენ მოღვაწეობას, შემდეგ მათ ნიშნავდნენ ისფაჰანის დარუღებად, მართველებად, ან სხვა რეგიონების ან ქალაქების მართველებად. და როდესაც მათი მშობელი мама გარდაიცვლებოდა ქართლში ან კახეთში, მათ უკვე აგზავნიდნენ ქართლის და კახეთის მართველობის ხელში ასაღებად. ეს ტრადიცია იყო და 150 წელი განუწყვეტლად მართავდნენ ქართველები ამხელა იმპერიის დედაქალაქს და სხვა ქალაქებსაც. და ქალბატონებსაც კარგი მდგომარეობა ჰქონდათ, ქართულ ქალბატონებს. ქართულ ქალებს, ქართული ქალები სასურველი მეუღლეები. ცალკე თემა არის, ძალიან ვრცელი თემა. ქართული ქალების როლი და კვალი ირანის ისტორიაში არის ძალიან დიდი. არ არსებობს სეფიანთა არცერთი შაჰი, რომელსაც ან დედა, ან ბები არ ყოლოდა, ან მეუღლე არ ყოლოდა ქართველი. სხვათა შორის ერთ-ერთ ევროპელ ელჩს თავის მოგონებაში ესეთი ფაქტი აქვს მოყვანილი, რომ შაჰაბას პირველის ერთ-ერთ ნადიმობაზე შაჰს უნდოდა რაღაც განკარგულების გაცემა და ის ამ განკარგულებას ვერ გასცემდა სპარსულად, რადგან ელჩებმა სპარსული ციცოდნენ, თურქულადაც ვერ გასცემდა, რადგან თურქული ციცოდნენ და უცებ მან რაღაც ყველასათვის უცხო ენაზე გასცა განკარგულება და მის პირდაპირ მდგომმა კარისკაცმა მას თავი დაუხარა, ანუ მიიღო ბრძანება და შებრუნდა და გავიდა. ელჩებმა ერთმანეთს გადაულაპარაკეს, რომ შაჰი ბრძანებელი რა ენაზე მეტყველებს არავინ არიცოდა. შემდეგ გაირკვა, რომ თურმე ქართულად გასცა ბრძანება. და ის კარისკაცი, ვინც შაჰის ბრძანება მიიღო აღსასრულებლად, რა თქმა უნდა, ისიც ქართული დიდებული იქნებოდა, ვინც იქ მსახურობდა. ასეთი ფაქტი ძალიან ბევრია. თვითონ შაჰაბასის მეუღლე, მის ტახტის მემკვიდრის დედა ქართველი იყო. მისი ბებია და მისი წინაპრების და ეს ვაჟი მან მოკლა, როგორც დიახ, ეს ეჭვიანობის ნიადაგს, ეს სწორედ აი ქართველი ქალისგან ყავდა ტახტის მემკვიდრე. და ისტორიკოსები წერენ, რომ როდესაც აი ამ დედამ გაიგო თავისი შვილის მოკვლის ამბავი, ამ შაჰაბას ხელებით წუდა ყელში და აღჩობდა და შაჰის გვარდია ძლივს გამოგლიჯა ხელიდან, ასე ვთქვათ, შაჰაბას პირველი და რამდენიმე დღის განმავლობაში ის ვერც კი მეტყველებდა, იმდენად დაზიანებული ჰქონდა ხელის იოგები. ნუ ეს სიმცრისაგან, რა თქმა უნდა, ქართველ ქალებს ძალიან დიდი გავლენა ჰქონდათ ირანის სამეფო კარზე იმ პერიოდში, მაგრამ ყველა აი ამ წარმატებასთან განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ქართული, ძველი ქართული გვარის უნდილაძეების დიდი ღვაწლი ირანის სახელმწიფოს წინაშე. ალავერდი ხანი უნდილაძე, რომელსაც შაჰაბას პირველი მამას უწოდებდა, რადგან პრაქტიკულად მან ითამაშა გადამწყვეტი როლი შაჰაბას პირველის გამო. და იმ პერიოდში ცნობილია, რომ არესმოდა საქართველოს თავს. დიახ, ნუ ბევრი ისტორიკოსი ამას აღნიშნავს, რომ შაჰმა თითქოს თავის კარისკაცებს გადაულაპარაკა, რომ სანამდე ესე იგი უნდილაძე ცოცხალია, ის ვერ გაბედავს ქართკახეთზე ლაშქრობას. შესაძლოა ეს სიმართლე იყოს, შესაძლოა არ იყოს სიმართლე, ნუ ეს ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ფაქტი სახეზია. მხოლოდ ალავერდი ხანის გარდაცვალების შემდეგ დალაშქრა შაჰაბასმა ქართკახეთი. ალავერდი ხანმა დაასვა შაჰაბასი სპარსეთის ტახტზე. ალავერდი ხანი იყო ფარსის პროვინციის და სპარსეთის ყურის მმართველი და სპარსეთის სეფასალარი, ანუ ცხენოსანი ჯარის და შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი.
ის არის ის და მისი შვილი იმან პოლიხანი არიან ქართველები, რომლებმაც ყველაზე მაღალ თანამდებობას მიაღწიეს ირანის სახელმწიფოში მთელი ისტორიის განმავლობაში. იმან ყულიხანმა სხვადასხვა სპარსეთის ყურე გაათავისუფლა პორტუგალიელებისაგან. მან დიდი ბრძოლები გადაიხადა და აიღო კუნძული ყეშმი, კუნძული ჰორმოზი და სპარსეთის ყურის იქეთ არაბული ტერიტორიები და მისი ძეგლი დგას კუნძულ ყეშმზე. ერთადერთი ქართველია იმან ყულიხან უნდილაძე, რომლის ძეგლიც დგას ირანში. ის ითვლება ირანის ეროვნულ გმირად. და ბატონო ალექსანდრე, დღეს სად სახლობენ ეს ქართველების თავმომავლები? თუ გაქვთ თქვენ ცნობები და თუ შეხვედრიხავთ მათ? თუ დაინტერესდით. რა თქმა უნდა, მე ძალიან ბევრი ირანისტია, მაგრამ არ ქონია ის შესაძლებლობა, რომ ირანში ჩასულიყო და პირდაპირ გაცნობოდა ჩვენს წინაპრების თავმომავლებს. არ გულისმოფ ფერეიდან სამ შემთხვევაში, რომთანაც უკვე ძლებია კავშირებია. ჩვენ სამწუხაროდ აი ამ საბჭოთა კავშირის მიერ ჩამოშებული რკინის ფარდის გამო მთელი ათეული წლების განმავლობაში პრაქტიკულად მოწყვეტილი ვიყავით გარე სამყაროს და ძალიან ძირი ინფორმაცია ქონდა ყველაზე და ყველაფერზე, მათ შორის ირანის ქართველობაზეც. მაგრამ საბჭოთა კავშირის რღვევის შემდეგ, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, ჩვენ გაგვიჩნდა შესაძლებლობა, რომ მიმოსვლა აგვედგინა, ჩვენც ჩავდივართ ირანში, იქაური ქართველებიც ჩამოდიან, მათი შთამომავლები ჩამოდიან. ასევე კიდევ უფრო მეტი წარმატება გახდათ ის, რომ ქართველ ახალგაზრდებს, აღმოსავლეთოდნებს, ირანისტებს მიეცათ საშუალება, მიეღოთ განათლება ირანის უმაღლეს სასწავლებლებში. ერთ-ერთი მათგანი გახდა თქვენი მონამორჩილი. მე 2008 წლებში ვსწავლობდი თეირანის უნივერსიტეტის მაგისტრატურასა და დოქტორანტურაში. პრაქტიკულად ამ წლების განმავლობაში მოვლილი მაქვს მთელი ირანი, თითქმის ყველა უნიშნელოვანესი რეგიონი. რა თქმა უნდა, ვარ დამყოფი იმ რეგიონებში, სადაც კომპაქტურად სახლობენ ქართველები. სმენელი გველოდება ბატონო ალექსანდრე, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. უსმენთ თქვენ გადაცემას და ასეთი ლოგიკური კითხვა დამებადა. ქართველებს რა ასეთი განსაკუთრებული ფენომენი გააჩნიათ, რომ სხვა ქვეყანაში აღწევენ მაქსიმუმს და საკუთარ ქვეყანაში რატომღაც ვერ წარმოაჩენენ საკუთარ თავს? ამას თუ აქვს რაიმე ახსნა? გენეგეს ისტორიული პროცესია, ფიქრობ, რომელიც დღემდე გრძელდება. ბატონო ალექსანდრე, ისტორიული დღესაც იგივე ანალოგია გრძელდება, დიახ, თანამედროვე. ინება ქართული ტვინები და საზღვარგარეთ აღწევენ მაქსიმუმს და საქართველოში რატომღაც ვერ ახერხებენ და ახსნა თუ მოეძებნება, ძალიან მაინტერესებს თუ მეტყვის თქვენს თქმას. მე მგონი აუხს პასუხი არ არის. დიდი მადლობა ქალბატონო, ასეთი კითხვისათვის, მაგრამ მე ნებამიბოძეთ არ დაგეთანხმოთ. ქართველები საქართველოში ძალიან დიდ წარმატებას აღწევდნენ. მაგრამ დღესაც ბატონო ალექსანდრე, უცხოეთში თუ არ ვაღიარეთ, ჩვენ საქართველოში არ ვცნობთ. ეს არის სამწუხაროდ ესეთი. ეს სხვადასხვაშორის მარტო ჩვენი ასე თქვა რეალობა არ არის. ყველა მცირე ერს ახასიათებს ეს ასეთი მომენტი. ეს კომპლექსია. დიახ, შეიძლება ასე ითქვას. რაღაც იმუნიტეტი შეიძლება იყოს თავდაცვითი მექანიზმი, მაგრამ სულ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ჩვენს წინაპრებს რომ ასე თქვა წარმატებისთვის არ მიიღციათ და ასე თქვა ხელი ხელზე არ დაერტყა და საქმე არ ეკეთებინათ, ელემენტარულად ჩვენ ვერ გადავრჩებოდით ისტორიის განმავლობაში და ჩვენ ქართველები როგორც ერი გადავშენდებოდით და გავქრებოდით. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ. ეხლა ის რომ ზოგიერთმა რაღაც თითოეულ მაგ გამონაკლისმა ქართველმა რომელიღაც ქვეყანაში რაღაც წარმატებას მიაღწია, ეს ჩაულებრივი ამბავია. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 1455 წლის ამასიის ზავის მიხედვით ოსმალეთმა და სპარსეთმა გაიყვეს კავკასია. დასავლეთ კავკასია ოსმალეთის გავლენის სფეროდ გამოცხადა, აღმოსავლეთ კავკასია სპარსეთის. დასავლეთ საქართველოდან დაუშვათ, ვისაც უფრო მე დიდი ასპარეზი სჭირდებოდა, ის მიდიოდა სტამბულში და იქ აღწევდა წარმატებას და ჩვენ ვიცით ოსმალეთის იმპერიაში ქართველებს რამხელა წარმატება ჰქონდათ და ვინც აღმოსავლეთ საქართველოდან აპირებდა ასეთი წარმატების მიღწევას, დაუშვათ ის მიდიოდა სპარსეთში და სხვადასხვა ხშირ შემთხვევაში თავისინებით არ მიდიოდნენ ქართველები იქ სამსახუროდ. იქ უბრალოდ დაუშვათ, თუ мама ან მეფე ან დიდებული ქართში იყო, მათი შვილები მძევლად ყავდათ ხშირ შემთხვევაში. მძევლები იყვნენ იქ და იქ მსახურობდნენ პრაქტიკულად მძევლის რანგში. მათ არ შეეძლოთ თავისუფლად დაეტოვებინათ ისპაჰანი ან სხვა ქალაქები და დაბრუნებულიყვნენ საქართველოში, თუ არ იქნებოდა ამაზე ირანის მაშინდელი ბრძანებლების ნებართვა.
ასე რომ აქ ძალიან ბევრი ფაქტორი არის სხვადასხვა. დიახ, დაუბრუნდეთ საინტერესო ფაქტს, რომ თქვენ შეხვდით თქვენი ირანში ცხოვრების პერიოდში ქართველებს, ამის შესაძლებლობა მოგეცათ, ვინ იყვნენ ეს ქართველები, რომელ რეგიონებში სახლობენ თანამედროვე ჩვენი, მოდი ასე ვუწოდოთ, თანამემამულები, ჩვენი წინაპრების მემკვიდრეები და იციან თუ არა საკუთარი შთამომავლობის შესახებ, ვინ იყვნენ წინაპრები, ვინ არიან ქართველები. და რატომ მოხდა ისე, რომ მათ დაკარგეს ენა, ხოლო ფერეგნებმა ქართველებმა შეინარჩუნეს და ამით იდენტობითაც გამოირჩევიან? საქართველოში მიხედვით იმისა უკაცრავად, რომ ისინი მაჰმადიანები არიან. დი, საქართველოში მხოლოდ აღმოსავლეთ სუდანთა ვიწრო წრე მიწის ირანში, რომელ რეგიონებში არიან განსახლებული ქართველები, ან მათი შთამომავლები. საზოგადოებამ ზოგადად იცის, რომ მხოლოდ ფერეიდანში სახლობენ ქართველები, ეს ასე არ არის. ფერეიდანელ ქართველებს და ზოგადად ირანის ქართველებს ძალიან მართლა ტრაგიკული ისტორია აქვთ. მათ ძალიან დიდი გაჭირვება და უბედურება გადაიტანეს, როდესაც ისინი აყარეს ქართლ-კახეთიდან. თავიდან ისინი ჩაასახლეს კასპიის ზღვის სანაპიროზე, ჩრდილოეთ ირანში, მაზანდარანის რეგიონში. მაგრამ იქ გაუსაძლისი ბუნებრივი პირობები იყო, ძალიან მაღალტენიანობა არის და ამ მშრალი კლიმატის მქონე კახეთიდან და ქართლიდან გადასახლებული მოსახლეობა მასობრივად იღუპებოდა. დაახლოებით 10-15 წლის შემდეგ ისინი ხელახლა აყარეს იქედან და უკვე ჩაასახლეს ისფახანის ახლოს, არის დიდი ქალაქი ნაჯაფაბადი და მისი მიდამოები, და იქ დაასახლეს კომპაქტურად და ასევე სხვა რეგიონებში. მაგრამ ნაჯაფაბადში დასახლებული ქართველები, მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად ყვეების დონეზე იყვნენ, ძალიან დიდ წინააღმდეგობას უწევდნენ ადგილობრივ ხელისუფლებას, არც გადასახედებს იხდიდნენ, არც მორჩილებას უცხადებდნენ. და რამდენჯერმე იყო შემთხვევა, როდესაც ისფაჰანიდან მათ დასასჯელად გააგზავნეს გვარდია, შაჰის გვარდია, სეფაჰი, და მათ რამდენჯერმე დაამარცხეს კიდევაც ამ უიარაღო ქართველებმა. შემდეგ სამეფო კარზე მიხვდნენ, რომ დედაქალაქის ახლოს აი ესეთი დიდი რაოდენობით არა ირანული და არა მუსლიმური ეთნიკური მოსახლეობა დიდ საფრთხეს წარმოადგენდა მათთვის, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ ძალიან ბევრი ქართველი მსახურობდა სპარსეთის შაჰის კარზე. ხელახლა აყარეს იქედან ქართველები და უკვე დაფანტეს სხვადასხვა რეგიონებში, საიდანაც კი მაშინდელ ირანს ემუქრებოდა საფრთხე სხვადასხვა თუნდაც მომთაბარე ტომების ან გარე ძალების შემოტევის და შემოსევის, იმ რეგიონებში ასახლებდნენ მასობრივად ქართველებს. ჩვენ გვაქვს ისტორიული ცნობები, რომ ქართველები ჩაასახლეს ხორასანის რეგიონში, ჩრდილო-აღმოსავლეთ ირანში, დღევანდელი თურქმენეთის და ავღანეთის საზღვრების მიმდებარე ტერიტორიებზე. ქართველები ჩაასახლეს სისტანის და ბალუჯისტანის რეგიონში, დღევანდელი ირან-პაკისტანის საზღვრის მახლობლად. ქართველები დაასახლეს ისფაჰანის გარშემო ყველა რეგიონში, რომ დედაქალაქი ყოფილიყო დაცული ბახტიარების ტომებისაგან და ლურებისაგან. ქართველები ჩაასახლეს ჰამედანის რეგიონში, ხუზისტანში, ასევე ფარსის რეგიონში, მაგრამ დაიწყო ისტორიული პროცესი. ამას ქართველები ვერ გადაურჩებოდნენ, რაც არ უნდა მოენდომებინათ, დაიწყო მათი ნელ-ნელა გასპარსების პროცესი. ეს იყო, რა თქმა უნდა, ძალდატანების ფაქტებიც, ეს დადასტურებულია, მაგრამ იყო, ასე ვთქვათ, ისტორიული პროცესი, როდესაც თავისთავად ხდებოდა გასპარსება და გამოსლიმება. ეს მოხდა იმის გამო, რომ იქ გადასახლებულმა ქართველებმა ნენელა დაკარგეს სასულიერო ფენა, მათ აღარ ყავდათ სასულიერო ფენა, ნენელა დაკარგეს არისტოკრატია, თავადაზნაურობა, ანუ საზოგადოების ნაღები ნაწილი, ვინც იყო განათლებული და ვინც იცოდა წერა-კითხვა და ვისაც შეეძლო ან სასულიერო ცოდნის, ან საერო ცოდნის გადაცემა. ანუ თქვენ აღნიშნავთ, რომ ეს იყო გაუნათლებლობის შედეგი, შემდგომის შედეგადაც ისინი... მარტო ასე ვერ ვიტყვით. ეს არის ისტორიული პროცესი, მთელი კომპლექსი, რაც უნდა იქნას გათვალისწინებული. თუმცა მაგალითად ფერეიდანში ჩასახლებული ქართველები, ეს უკვე შაჰ-აბას პირველის შემდეგ ძალით გაამოსლიმეს, ამის მრავალი ისტორიული დამადასტურებელი დოკუმენტი არსებობს. ესეც გარკვეული მოტივი არსებობდა ამისათვის. აქ ისმის ასეთი ლოგიკური კითხვა: რატომ გაითქვიფნენ ყველა რეგიონში ქართველები, გასპარსდნენ,
დაკარგეს ენა და იდენტობა და რატომ დაუშვათ მარტო ფერიდანში შემონჩა ქართველების ის ნაწილი, ვინც იცის ქართული. დღესდღეობის ჯერ კიდევ ზუსტი ციფრი არ არსებობს, მაგრამ ვარაუდობენ, რომ სადღაც 20-25000 ქართველი უნდა იყოს, ვინც ფლობს ქართულ ენას. და ქართულად საუბრობენ. ქართულია მათი მშობლიური ენა და ოჯახებში ბავშვობიდან ქართულ ენაზე მეტყველებენ, შემდეგ სწავლობენ სპარსულს ისინი. საქმე იმაში გახლავთ, რომ ფერეიდანი არის ძალიან მიუვალ ადგილას მთაში, ეს რეგიონი ძნელად მისადგომია, ზღვის დონიდან არის 2500 მეტრი და სწორედ ამ ფაქტორმა განაპირობა, რომ ისინი ბუნებრივად დაცულები იყვნენ როგორც გარშემო მოსახლე სხვადასხვა ირანული ტომებისაგან, ასევე ცენტრალური ხელისუფლებისაგან, თავისთვის ცხოვრობდნენ აი ამ მთაში და სწორედ ამიტომ გადარჩნენ. თამამ გადარჩნენ. დიახ. ანუ თამ შეინახა მათი ენობრივი იდენტობა. თუმცა, ნუ პოლიტიკური მომენტი იყო და ქრისტიანულ მოსახლეობას იქ ვერ აიტანდნენ ქართველებისას, თუმცა მებზოლი ხალხი არიან ქართველები და იყვნენ ყოველთვის და მათი ასე ვთქვათ გამუსლიმების პროცესი დაიწყო მაშინ, ეს ხო ძალდატანებით ფერეიდანში განსაკუთრებით და ისფახანის მიმდებარე ტერიტორიაზე. სმენელი გველოდება ბატონო ალექსანდრე, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობათ. შეხა ფერეიდანზე თქვენაბარაკობდი? დიახ. ხო, ხო, არაფერი განსხვავება არა ფერეიდანსა და საქართველოს შორის. აქაც იგივეა, არისტოკრატია არ არის, სამღვდელოება არ არის და სულ რა ჰომოსექსუალისტენ სულ ყველა მთელი საქართველო. ეხლა ძროებით კიდე ლაპარაკობენ ქართულად, მაგრამ ეს 5 წელიწადში მაგასაც დაივიწყებენ და მშობლიურ ინგლისურ ენაზე გადავლენ და მე ჩინურს ისწავლიან ზედმეტად კიდე ახლა. მადლობა, იმედი არ გვემუქრება გადაგვარება ბატონო ალექსანდრე. აქამდე გადავრჩით და ფიქრობ ჩვენ რა თქმა უნდა გლობალიზაციის მენელის აზრს, მაგრამ ნებამიბოს დავითახო. დიახ, ხამის. გლობალიზაცია აშინებს. არა, მე დარწმუნებული ვარ, გლობალიზაცია ვერაფერს ვერ დაგვაკლებს, რადგან ჩვენ ჩამოყალიბებული ვართ როგორც ერი. გლობალიზაცია იმუქრება ცირე ერებს, ცირე ეთნიკურ ჯგუფებს, რადგან მათ შინაგანი ენერგია არ ყოფნით იმისათვის, რომ გადარჩნენ. ეს არის ბუნებრივი პროცესი. აი მაგალითად, ჩვენ და სამწუხაროდ გაქრობის პერსპექტივა ჩვენ ყველამ იცის ეს და თვითონაც კარგად იცენ, ემუქრება ჩვენს აფხაზ მოძღვრებს. ეს არის რეალობა. მათ ხომ ვითომ უნდათ დამოუკიდებელი სახელმწიფო საშენება, მაგრამ ეს ვერანაირად ვერ მოხერხდება, იმიტომ რომ ცირე ერია და შინაგანი ენერგია არ ყოფნით, რომ სახელმწიფო ჩამოაყალიბონ და შედგეს ერი როგორც ასეთი ვერ შედგებიან. ეს არის უფრო ცირე რიცხოვანი ასე ვთქვათ ეთნიკური ჯგუფი. მაგრამ ჩვენ ეს არ გვემუქრება არავითარ შემთხვევაში. მე დარწმუნებული ვარ. ბატონო ალექსანდრე, და თქვენ შეხვდით მათ თაომავებს? დიახ, დიახ. დიახ, აი თუ შეიძლება თქვენი შთააბეჭდება, ვინ არიან ისინი, როგორ ცხოვ, რა იციან საკუთარი წარმომავლობის შესახებ? მე ვიმოგზაურე ფერეიდანში, სადაც ქართველები კომპაქტურად სახლობენ, ქართული სოფლები არის იქ, ქართულად მეტყველებენ და ის რეგიონები, რომლებიც სადაც დაკარგეს. დიახ, ქართველობენ, ასე ვთქვათ. ვიყავი ასევე იმ რეგიონებში, სადაც ქართველები უკვე ქართულ ენას აღარ ფლობენ. რომელი რეგიონებია? ეს არის შეიძლება გაგვიგოთ, რამდენი ქართველი ცხოვრობს ჩრდილოეთ ირანში? ეს არის მაზანდარანის რეგიონი. სმენელი გველოდება, უნდა შეგაწყვეტინოთ უკეთრავად. მოგესალმებით. მოგესალმებით. მე მინდა შეგანიღო სმენელი მამაკაცი საშიშროებაზე საქართველოს ამაში. არ შემოქმედი დანარჩენს, მაგრამ მარტო არ შეიძლება ვიტყვი. ამდენი ხალხი რომ არის ფილარმონიაში და საერთოდ მაგის ხელმძღვანელობა ეს რომ არის მიჭერზეა ლაპარაკი წლების მანძილზე. თვითონ დაივიწყა და თვითონ დაამდაბლა თავისი მემონება და თავისი მონატრება. სიკრეტის ქართული არ გამოვალთ სასიმღეროდ, რომ შეამოწმოს ხანდაზმულებმაც და იმათ მათზე. დამიწმებულია რა თქმა უნდა და ნამდვილად საშიშებაზე გავარდ. მამაკაცმა რო თქვა, მე ვეთახმე ნამდვილად მაგას. ერთი პატრონი არ არის, რომ ქართული სიმღერა გაუშანდა, ძველები რა აღარ იქნებიან. აი ამაზე მინდა დიდი მერა არავინ არ ეღებს ხმას. დიდი მადლობა. მადლობა ქაბატონო. კომენტარს ვერ გავაკეთე. მსმენელი გველოდება, მოგესალმებით. ჰალო. დიახ, ისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობათ. ბატონო ალექსანდრე. ერთი რაღაც მინდა, ესე იგი
ფერეიდანში არის ქართული სკოლები და ქართული სწავლა, ხო? დიახ, სკოლები არა, მაგრამ ოჯახები წარმოადგენენ ქართულ სკოლას, ფიქრობ ხო, ბატონო ალექსანდრე, რომ იქ ასწავლიან. მოგახსენებთ ამის შესახებ. არა, კი, ერთი რამ მინდა კიდო გითხრათ. აი ახლა გალის რაიონში საერთოდ ქართული სწავლება ამოაგდეს. საერთოდ ქართული ენა სკოლებში აღარ ისწავლება. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ფერეიდანში სწავლობენ ქართულებს და გალის რაიონში თვითონ საქართველოში ქართული ენა ამოაგდეს. აი რას გიშვება ჩვენი მეგობარი რუსეთი. დიდი მადლობა. მადლობთ. მოგახსენებთ რომ ეხა გალის პრობლემის და ფერეიდანის შედარება ყოველ შეუძლებელია სხვადასხვა მიმართულების პრობლემებთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება ირანს და ფერეიდანს, იქ ქართული სკოლები არ არსებობს, როგორც ასეთი. რადგან ეს გამომდინარეობს ირანის ისლამური რესპუბლიკის კანონმდებლობიდან. ირანის ისლამური რესპუბლიკის კონსტიტუციით ირანში არ არსებობს ეთნიკური უმცირესობა, არსებობს მხოლოდ რელიგიური უმცირესობა. ანუ ირანის მოქალაქე, ყველა მოქალაქე თუ ის არის, თუ ისინი არიან მუსლიმები, არ აქვს არანაირი მნიშვნელობა ეთნიკურად ისინი არიან სპარსები, ქართველები, თურქები, უზბეკები, ავღანელები და არაბები თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისინი არ განირჩევიან, ყველანი არიან თანასწორნი და ყველანი სწავლობენ სპარსულ ენაზე, სახელმწიფო ენაზე სპარსულ სკოლებში. ხოლო თუ ირანის მოქალაქე აქვს სხვა რელიგია, როგორიც არის მაგალითად იუდაიზმი, ან ქრისტიანობა, ან ზოროასტრიულ ან ცერთაყვანისმცემლობას მისდევს ძველ ირანულ რელიგიას, ხოლო ამ შემთხვევაში ითვლებიან ისინი უმცირესობად, ანუ რელიგიურ უმცირესობად და ასეთ შემთხვევაში კანონის მიხედვით მათ მინიჭებული აქვთ კულტურული ავტონომია. მაგალითად ირანში ზოროასტრელებს აქვთ კულტურული ავტონომია. ირანული მოსახლეობა არის ცერთაყვანისმცემლები. ებრაელებს აქვთ კულტურული ავტონომია, ქრისტიანებს აქვთ კულტურული ავტონომია. ნუ ქრისტიანების უმრავლესობა სომხები არიან, ასევე არიან ასირიელები, ძალიან მცირე რაოდენობა არიან მართლმადიდებლები, კათოლიკები, პროტესტანტები. მათ აქვთ საკუთარი სკოლები, კლუბები, რადიო, ტელევიზია, პრესა და ასე შემდეგ. ანუ ისინი სარგებლობენ კულტურული ავტონომიით. მაგრამ რა შეეხება ქართველებს, იმის გამო რომ ისინი არიან მუსლიმები, ანუ ისლამის რელიგიის აღსარებლები, კანონით მათ არ ეკუთვნით კულტურული ავტონომია. ისინი სწავლობენ ირანულ სკოლებში ჩვეულებრივად ისევე როგორც სხვა მუსლიმები. მაგრამ ქართველებს თვითონ იქ ფერეიდანში არიან ძალიან ბევრი ნამდვილი პატრიოტი ქართველები, რომლებიც მე მინდა აღვნიშნო განსაკუთრებით, რომ პატრიოტს როდესაც ვამბობ, ისინი არიან თავიანთი სამშობლოს ირანის პატრიოტების და თავიანთი ძველი წინაპრების სამშობლოს საქართველოს პატრიოტებიც. ისინი თავიანთ სახლებში ნებაყოფილობით ასწავლიან ქართულ წერაკითხვას, ავრცელებენ ქართულ წერაკითხვას. სკოლამდე ფიქრობ სპარსული არც იცი, როგორც გვიამბობენ ფერეიდანში. არა, მე თვითონ ვარ ამის მონსტრე ფერეიდანში, როდესაც ვიმოგზაურე, პატარა ბავშვები მხოლოდ და მხოლოდ ქართულად მეტყველებენ და შემდეგ სწავლობენ სპარსულ ენას. ასე რომ ქართული არის მათი მშობლიური ენა, მათი დედის ენა, ან და როგორც თვითონ ამბობენ, დედიას ენა. და შემდეგ უკვე სკოლაში როდესაც მიდიან, მაშინ სწავლობენ სპარსულს. სხვათაშორის ფერეიდანელ ქართველებს ჩემთვის უთქვამთ, რომ მაგალითად ჩვენი უახლოესი წინაპრები, ჩვენი ბაბუები, ანუ დაახლოებით 30-40 წლის წინ, კარგად ვერ ფლობდნენ სპარსულ ენას და ვისაც საქმე ჰქონდა ისფაჰანში, ისფაჰანის გუბერნიაში შედის ფერეიდანის მხარე და გუბერნიის ცენტრში, ანუ ქალაქ ისფაჰანში, ვისაც საქმე ჰქონდა, სპეციალურად ეძებდა კაც, ვინც კარგად საუბრობდა სპარსულად და ის მიყავდა თან. ხოლო უკვე აი ისლამური რევოლუციის შემდეგ, 1979 წლის შემდეგ, ვითარება შეიცვალა, რადგან სწრაფი განვითარება დაიწყო ირანმა, გაჩნდა სკოლები, მაშინ არ იყო სკოლები, არ იყო სკოლები ფერეიდანში, ბევრმა ისიც კი არის ის, რომ ფერეიდანში უნივერსიტეტი ფუნქციონირებს. ფერეიდანის ცენტრში, რომელსაც სპარსულად ქვია ფერეიდუნ შაჰრი, ხოლო ქართველები ეძახიან მარტყობს. და მაღალ დონეზე ცხოვრობენ. ძალიან მაღალი დონის უნივერსიტეტია. ქართველები ძალიან კარგად ცხოვრობენ, ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეთ. სმენელი გველოდება ბატონო ალექსანდრე, მოგესალმებით.
მოგესალმებით. მე მაინტერესებს აი ფერეიდანში ქართველები თუ ეგრძვიან ასე გამეტებით ერთმანეთს, როგორც ახლა ჩვენ საქართველოში ვებძვით ერთმანეთს. აი ისედაც ნამდვილად ძალიან მცირე რიცხოვანი ერი ვარ და ჩვენ საკუთარ ქვეყანაში ალბათ უმცირესობაში ვართ უკვე და ძალიან ჩვენი მახასიათებელი რომ ერთმანეთს უმტროთ ასე. აი თუ არიან ფერეიდანში ასეთი ქართველები ერთმანეთს ტროვდნენ და თუ აგინებენ საკუთარ დედას ერთმანეთს. მადლობა კამათ. ძალიან საინტერესო კითხვა არის. ზოგადად მინდა გითხრათ რომ მტრობა და შუღლი ყველა ერში და ყველა ქვეყანაში არსებობს, ეს ერთი. მეორე, რა შეეხება აი ამ უხამს მეტყველებას, რაც და აი ამ ბაპატიერ და ქუჩურ მეტყველებას, რაც სამწუხაროდ დამკვიდრდა დღევანდელ საქართველოში და მე უნივერსიტეტის პროფესორი გახლავარ და სამწუხაროდ ყოველდღე მიხდება სტუდენტებისათვის შესწორება. რომ არ გამოიყენონ ეს რაღაც ქუჩური სიტყვები და ტერმინები, ასეთ მეტყველებას თქვენ რა თქმა უნდა ვერ ნახავთ ფერიდანში. გამურიცხულია იქ, თქვენ ვერ გაიგონებთ არათუ მაპატიერ და დედის გინება, საერთოდ ვერ გაიგონებთ უცმაწურ სიტყვას ქართველებისაგან. და მათ ძალიან ბევრი ქართული უხამსი სიტყვა საერთოდ არ იციან. და არათუ უხამსი, ზოგადად შეურაცხყოფელი ტერმინებიც. მაგალითად მე მახსენდება შემთხვევა 4 წელს, როდესაც ბატონი ვახოშტი კოტეთიშვილი იყო ჩამოსული თეირანში, ჩვენ სტუმრად ვიყავით თეირანში მცხოვრები ქართველების ოჯახში. და ამ ოჯახის ერთ-ერთმა წევრმა ასეთი რამ კითხა ბატონ ვახოშტის, რომ ბატონ ვახოშტი, მე ცოტა ხნის წინ საქართველოში ვიყავი და ძალიან დიდი პატივი მცეს ქართველებმა მოვიარე, ძალიან მომეწონა და ერთმა ქართველმა რაღაც სიტყვა მითხრა და ვერ გავიგე რას ნიშნავს და თუ შეიძლება ამიხსნათ და ბატონო ახუშტიმ კითხა რომ აბა ბძანეთო რა გითხათ ასე მითხრა რომ შენ საიდან ხარ ჩამოთრეული ანუ წარმოიდგინეთ აი ეს სიტყვაც კი არიცოდნე ფერეიდანელი მას ვერ მიხვდა რომ ეს რას ნიშნავს მე ხა ხომ წარმოგიდგენიათ ბატონო ახუშტი კოტეთიშვილის სახე თუ როგორ უნდა აუხსნა სპარსეთში მყოფ ქართველს რომ საქართველოში მას ვიღაცამ უწოდა ჩამოთრეული. ნუ რა თქმა უნდა, ასეთ საგულ შემთხვევები არის. ეს საზოგადოების ცნობიერების პრობლემაა დღესაც, ბატონო ალექსანდრე, ფიქრობ. და საინტერესოა მაზანდარის საკითხთან დაკავშირება, ისაც შეხვდით ამ ქართველებს. აი მაზანდარანში არის ქალაქი ბეჰშაჰრი, სადაც არის ძალიან დიდი უბანი, რომელსაც ქვია გორჯი მაჰალე, ანუ ქართველების უბანი. აი ეს არის ის რეგიონი, სადაც პირველად ჩაასახლეს ქართველები. შემდეგ მათი უდიდესი ნაწილი აყარეს, მაგრამ მცირე ნაწილი დარჩა. ისინი გასპარსდნენ, მაგრამ დღემდე მათ იციან, რომ ისინი ქართველები არიან. გარეგნობით როგორ გამოიყურებიან? გარეგნობით, აი ტიპიური კავკასიური იერი. სხვათაშორის იქ რომ გაიაროთ იმ უბანში. ანუ შერეული ოჯახები არ აქვთ. ნუ მეტნაკლებად, მაგრამ ზოგადად აი ეს მოდგამთ, რომ შეინარჩუნონ თავიანთი. მართალია უკვე ქართული არიციან და გასპარსებულები არიან, მაგრამ ისინი ამბობენ, რომ ჩვენ გორჯები ვართ, ანუ ქართველები ვართ. და ცდილობენ რომ შიდა ქორწინებები ქონდეთ, ანუ ერთმანეთში ქონდეთ ქორწინებები და ნაკლებად ქონდეთ გარემო. ასევე არის ისფაჰანში, ასევე არის თეირანში. ბევრი ქართველი რომ რეგიონში ბრძანდებოდით, დაახლოებით რამდენი ქართველი ცხოვრობს ამ რეგიონში? ზუსტად ამის შესახებ ზუსტი ინფორმაცია არ არსებობს. ზუსტი ინფორმაცია არ არსებობს რაოდენობის შესახებ. მაგალითად ფარსის რეგიონში არის ორი რაიონი, ეს არის აბადეს და ეკლიდის რაიონები, სადაც დაახლოებით 150,000 ადამიანი სახლობს. მათი აბსოლუტური უმრავლესობა ქართველები არიან წარმოშობით, მაგრამ გასპარსებულები არიან უკვე, მაგრამ მათ იციან რომ ისინი ქართველები არიან. დაინახეთ რამე ქართული იქ რომ ქართული როგორ მოგა ქართული დავინახე. თუნდაც კერძი, აი რაიმე ქართული თუ არა. მე იქ დავინახე ქართული სახეები, ქართული თვალები, ქართული მზერა და ქართული სითბო. და ის რომ მართალია ის უკვე აღარ არის ქართველი ჩვენი გაგებით. სპარსია, ირანელია. და მისი წინაპარი იყო ქართველი, მაგრამ რომ გაიგო რომ მე ქართველი ვარ, ეს იყო მისთვის უდიდესი ბედნიერება და უბრალოდ აი ერთმანეთს ეცილობოდნენ თუ როგორეცად პატივი ჩემთვის და ასევე სხვა ქართველებისთვის, ვინც მოგზაურობს ირანში. და ბატონო ალექსანდრე, მოდით თანამედროვე ემიგრაციას დაუბრუნდეთ 19-20 საუკუნეს. ვინ წავიდა ირანში ამ საუკუნეში? ეს ყველაზე საინტერესო საინტერესო ეტაპი არის, დიახ. რეპრესიების პერიოდი. დიახ.
ეს ნაკლები ინფორმაცია გვაქვს ჩვენი. სამწუხაროდ ინფორმაცია ძალიან მცირეა. აი ამ ახალი ტალღის ემიგრაციის ისტორია იწყება 19 საუკუნის პირველი ნახევრიდან, როდესაც ერეკლე მეორის ვაჟმა, ალექსანდრე ბატონიშვილმა, მრავალწლიანი ბრძოლის შემდეგ რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ დატოვა საქართველო და სპარსეთში გაიხიზნა. ის თეირანში ცხოვრობდა და იქედან სიცოცხლის ბოლომდე ცდილობდა და ებრძოდა რუსეთის იმპერიას. 1854 წელს ის გარდაიცვალა თეირანში, დაკრძალულია თეირანში სომხური ეკლესიის ეზოში, იმიტომ რომ ის მაშინ ერთადერთი ქრისტიანული ეკლესია იყო თეირანში. და ამიტომ ამ სომხური ეკლესიის ეზოში არის დაკრძალული, სხვათაშორის სხვა ქრისტიანებიც არიან, კათოლიკებიც კი არიან. ჩვენ გვაქვს ეს ფოტო მასალა, მინდა ეს ვიტრე საქართველოს აფლავებს დაუბრუნდებოდეთ. ეს არის ალექსანდრე ბატონიშვილის. აი ეს არის სომხური ეკლესია, აი ეს არის სომხური ეკლესია და მისი ეზო. ეს არის აი ეს ეზო ისევ ინტერიერი შიგნიდან და კიდევ შემდეგ აი ეს არის სავარაუდოდ ადგილი, სადაც დაკრძალულია ალექსანდრე ბატონიშვილი, მისი საფლავის ქვა აღარ ჩანს, რადგან ზემოდან აი ესეთი ქვაფენილი ეს მოპირკეთება გააკეთეს, თუმცა სავარაუდოდ ვიცით რომ აი აქ არის დაკრძალული, რადგან მის გვერდით შემდეგ დაკრძალეს სერ ედვარდ სკოტი, ცნობილი ინგლისელი მწერლის ვალტერ სკოტის შვილი, რომელიც ბრიტანეთის დიპლომატიურ მისიაში მსახურობდა და იქ გარდაიცვალა და ამიტომ აი ამ სწორედ ედვარდ სკოტის საფლავის მიხედვით შეგვიძლია ვიპოვოთ ალექსანდრე ბატონიშვილის საფლავი და ახლობით აი ამ ტერიტორიაზე მდებარეობს. მე-19 საუკუნის ბოლოს რუსეთის იმპერიის გავლენა და განსაკუთრებით მე-20 საუკუნის დასაწყისში გაძლიერდა რუსეთის იმპერიის გავლენა ჩრდილოეთ ირანში, თეირანში. იქ სხვადასხვა კონცესიები, სხვადასხვა პროექტები მიიღეს იმპერიის წარმომადგენლებმა, მათ შორის იყვნენ ქართველებიც, რომელიც მონაწილეობდნენ. და მე-20 საუკუნეში ცნობილია დასაწყისში ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელი. ეს არის ქართული სასაფლაო. მე მინდა ცოტა დრო გვაქვს ნახოს მაყურებელმა და აკაკი ხოშტარია, ცნობილი მეცენატი საზოგადო მოღვაწე, მან ძალიან ბევრი რამ გაუკეთა საქართველოს. ეს ერთ-ერთი მდიდარი ადამიანი ირანში. ერთ-ერთი მდიდრესი ადამიანი საქართველოს, რომელიც ეხმარებოდა ქართველ ემიგრაციას, ცნობილია. ქართული ემიგრაცია საქართველოს 20-იან წლებში, როცა შიმშილობა იყო, ცნობილია. რესპუბლიკის პერიოდში მან 4 სამხედრო გემი შეიძინა საზოგადო და აჩუქა დამოუკიდებელ საქართველოს. ასევე ქართული ახალგაზრდა დები აფენანსებდა ევროპაში სასალებლად. ეს არის თეირანში დულაბის რუსული მართლმადებლური ეკლესიის ეზო და სასაფლაო, სადაც დაკრძალული არიან ქართველები ძირითადად. იქ სხვა ქრისტიანებიც არიან დასაფლავებულები, მაგრამ დაახლოებით 30-მდე ქართული საფლავი არის. აწერია სახელები, გვარები და არც ბევრი უსახელო საფლავიც, როგორც წარმოდგა ფოდვებს კაუსნეს აფორიზმებია. საფლავი, რომელსაც არ აწერია არაფერი, რაღაც ფრაზა აწერია ქართულად, ერთ საფლავს მაგალითად აწერია ვასოფელო რაშიგახა სადაურსასაც. აი ეს ანუ ეპიტაფიები აწერია, მათი ოჯახის წევრებმა ჩათვალეს საჭირო დრო სახელი და გვარიც კი აღარ დაეწერათ. როგორ ფიქრობთ, თქვენ პირველი ქართველი ძანდებოდით, ვინც მოინახულეთ ქართული სასაფლაო? არა, რა თქმა უნდა, ამ სასაფლაოზე არის, აი თქვენ ხედავთ აი ფოტოებს, აკაკი ხოშტარიას მეუღლე 1924 წელს გარდაიცვალა და მან მისაფლავზე ააგო აკლდამა. ეს აი აკაკი ხოშტარია არის, ეს არის რეზა შაჰი, რომლის ინაუგურაციაშიც მიიღო მონაწილეობა მან 1925 წელს და ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა რეზა შაჰთან. მისი მეუღლე დაკრძალულია აი ამ აკლდამაში. ეს არის ტიპიური ქართული ეკლესია. სავარაუდოდ ეს აშენდა მაშინ, როდესაც ის გარდაიცვალა 1924 წელს. ანაგები არის ყვითელი მარმარილოთი, დღეს ეხლა სამწუხაროდ მდგომარეობაში ბატონო დაზიანებული არის და ინგრევა. არა, ამის გადარჩენა შესაძლებელია. ვინ პატრონობს? ჯერჯერობით არავინ არ პატრონობს ამას, თუმცა მოხდა შეკეთება 2004 წელს საქართველოს საელჩოს მეცადინეობით. ეხლა შეტანილია განაცხადი, რომ ეს აკლდამა ჩაისვას ირანის კულტურული მემკვიდრეობის სიაში.
ეს იმას ნიშნავს, რომ ირანის სახელმწიფო იზრუნებს ამ აკლდამაზე და მას ვეღარავინ და ვეღარაფერი ვეღარ შეეხება, მას რესტავრაციას ჩაუტარებენ. ასევე სხვა ქართველების საფლავებიც არის, იქ არის გენერალი მიქელაძე, რომელიც შაჰის გვარდიის გენერალი იყო და სხვა ძალიან ესეთი არისტოკრატიული გვარებია, აი მინადურა ხოშტარიას აკლდამის შესასვლელი. სამწუხაროდ ეს ადამიანები დაკარგულები არიან ჩვენთვის. მათი შთამომავლებიც კი აღარ დაჩნენ იქ, რადგან მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ მათი უმრავლესობა ევროპაში, ამერიკაში და სხვადასხვა ქვეყნებში გადავიდა საცხოვრებლად. და 1994 წელს, როდესაც გაიხსნა საქართველოს საელჩო თეირანში, პრაქტიკულად, როდესაც საელჩომ დაიწყო მოძიება, აღარავინ აღარ იყო იმ ქართული ინტერესი. ანუ ამ საფლავებს ჭირსუფალი არ ყავს. დიახ, მათ ჭირსუფალი აღარ ყავთ და სამწუხაროდ აი ესეთი ბედი გაიზიარეს მათ. ფიქრობ მოუარეთ ამ საფლავებს, როგორც არის შესაძლებელი, ბატონო ალექსანდრე. ძალიან საინტერესო ინფორმაციები მოგვაწოდეთ. ძალიან დიდი მადლობა ასეთ საინტერესო ინფორმაციებისთვის. ჩვენ ამ თემას აუცილებლად გავაგრძელებთ სხვა გადაცემაში, ვინაიდან კიდევ ძალიან ბევრი თემა იყო, რომლისთვისაც დრო არ დაგვჭირდა სამწუხაროდ. და მსმენელებს შევახსენებ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო აღმოსავლეთმცოდნე ირანისტი ბატონი ალექსანდრე ჭულუხაძე. ამ გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ ინტერნეტის საშუალებით რადიო 1G დაგუკავშირდით, გაგვიზარეთ თქვენი შენიშვნები და წინადადებები. გადაცემის ავტორი ნანა ლომიძე, მიმართულების პროდიუსერი ნათი არულაძე, ხმის რეჟისორი თია ბიჭაშვილი, წამყვანი ია მახარაძე, გემშვიდობებით. მიგრაციის მარშრუტები. Сазугадоебриви